ზოგჯერ სკოლაში თანაკლასელებს შორის კონფლიქტი ხდება, რასაც შესაძლოა მოხდეს მატერიალური ზიანი, დობის და უსაფრთხოების შეგრძნების დაკარგვა. სასკოლო მედიაცია კონფლიქტის მოგვარების ალტერნატიული მეთოდია, რომელიც მოსწავლეებს საშუალებას აძლევს მედიატორის დახმარებით კონფლიქტი ურთიერთშეთანხმებით დაასრულოს. მედიაცია დიალოგის კარგად ორგანიზებული პროცესია, სადაც კონფლიქტში მონაწილეები საუბრობენ მომხდარი ფაქტის თუ ინციდენტის შესახებ და ცდილობენ მიიღონ გადაწყვეტილება, თუ რა სჭირდებათ შვიდობიანად თანაარსებობისათვის. სასკოლო მედიაციის პროცესის უკეთ გასარკვევად გაგაცნობთ პერსონაჟებს, გიორგის და ელენეს. მათი ამბავი ასე დაიწყო. შესვენებაზე გიორგი კლასში დარბოდა და თანაკლასელ გოგონას დაეჯახა. ელენეს ცხვირი და სისხლი წამოუვიდა. დამრიგებელი გიორგის და ელენეს ცალ-ცალკე გაესაუბრა. ელენე თვლიდა, რომ გიორგი მას ძალით დაეჯახა და დააზიანა. გიორგიმ კი აღნიშნა, რომ ელენეს შემთხვევით დაეჯახა და ამის გამო ძალიან წუხს. მაგრამ გოგონა მის ბოდიშს არ იღებს და კლასის წინაშე ამცირებს. შედეგად გიორგი სკოლაში აღარ დადის, უარს ამბობს კლასელებთან და დამრიგებელთან კომუნიკაციაზე. ის ნაწყვენია, ფიქრობს, რომ მისი კლასში არავის ჯერა და ვერც თავის სიმართლეს ამტკიცებს. ამიტომ დედა სკოლის შეცვლას თხოვს. დამრიგებელმა საჭიროდ მიიჩნია მედიაციის ჩართულობა. ამის შესახებ საქმის კურსში ჩააყენა დირექცია, მანდატური, სოციალური მუშაკი, მოსწავლეები და მათი მშობლები. ინფორმაცია გადაიგზავნა მანდატური სამსახურში. მედიატორი ორ სამუშაო დღეში უკავშირდება კონფლიქტში მონაწილე პირებს და მათ კანონიერ წარმომადგენლებს. პირველ ეტაპზე ცალ-ცალკე შეხვედრები იგეგმება. გაერთიანებულ შეხვედრაზე მოსწავლეებს საშუალება ეძლევათ ისაუბრონ მომხდარ ფაქტზე, გააზიაროს საკუთარი გრძნობები და ემოციები, დასვან კითხვები, თუ რა სჭირდებათ, რას ელიან ზიანის აღდგენისთვის. პროცესს ესწრებიან მხოლოდ ის პირები, რომლებსაც მოსწავლეები მოიაზრებენ მხარდამჭერ ადამიანებად. გიორგი, ელენე და მათი მშობლები სოციალური მუშაკი წრეზე განლაგებულ სკამებზე მოთავსდნენ. მედიატორმა ყველას გააცნო შეკრების მიზანი. მედიაციის პროცესში ყველა მონაწილე აქტიურად იყო ჩართული. მოზარდებმა თავის საჭიროებებზე ისაუბრეს. გიორგი აღნიშნა, რომ ეწყინა შეურაცხყოფა, რომელსაც მას ელენე აყენებდა. ის არისმენდა მისგან, თუ რა მოხდა სინამდვილეში. გიორგი ელენეს ბოდიში მოუხადა გაუფრთხილებელი ქმედების გამო. ელენემ კი ისაუბრა, რომ გიორგის დასჯა და კლასის წინაშე შერცხვენა გაბრაზებულმა გადაწყვიტა. ამიტომაც აყენებდა შეურაცხყოფას. თავის მხრივ ელენემ გიორგის მოუხადა ბოდიში. მედიაციის პროცესი შედეგიანად დასრულდა. გიორგის და ელენეს პროცესი დაეხმარა გაეცნობიერებინათ, თუ როგორ შეუშალა ხელი ფაქტიდან აღმოცენებულმა ბრაზმა, ეფიქრათ და ემოქმედათ კონსტრუქციულად. მედიაციის პროცესში მონაწილეობა ნებაყოფლობითია. სასკოლო მედიაციის მიზანი სასწავლო სივრცის ფორმირება, რომელიც პედაგოგებს და მოსწავლეებს სასწავლო პროცესისათვის მეტი დროის დათმობისა და ქცევით პრობლემებზე ნაკლები რესურსის ხარჯვის საშუალებას აძლევს. სასკოლო მედიაციის პრინციპებია: ურთიერთობის ზედმიწევნით შესწავლა, ზიანის და საჭიროების იდენტიფიკაცია და რეაგირება, პასუხისმგებლობისა და ანგარიშვალდებულების გრძნობის გამძაფრება, ორიენტირება ზიანზე და არა ადამიანზე, ზიანის აღდგენა და დაამება.